ვაგრძელებ ულუშუნას პოლიციის ცხოვრებით და მეგობარო, იმოძრავე რა. წითელია ძმაო რა, სად იმოძრავ? აუ, ბოდიში, ბოდიში. მოკლედ რა, მე უნდა გასწავ 20 წელს რიგი. მოქალაქე, ცოტა წყნარად იყავით რა. თორე რას იზამ ერთი? გადმოდი ერთ წამი შენ ბიჭო მანქანიდან. რა რატომ მაჯერებ ძმაო, ვერ გავიგე, ანუ უსამართლო მომეცი შენიშვნა და გითხარი რა მერე. ბიჭო, მე შუქნიშანი ვერ დავინახე, მაგრამ. ბიჭო რა ბიჭო, ბიჭოთი ვის მიმართავ ჰა? მოქალაქე, მძილობიანად. კიდე მე ვიყვა რა მძილობიანად, ხო თქვენი ორმაგი სტანდარტები რა. შენი საბუთები მომეცი აგერ ერთ წამი. რატო უნდა მოგცე ბიჭო საბუთები? მომეცი აგერ. ბატონო ბენფორდ, რამე კანონსაწინააღმდეგო ხო არ გაქვთ? არა ძმაო. ყველა დაჯექი მანქანაში და წადი. მოკლედ რა, რისთვის გამყავს კიდე ეს დრო? ახ ჩემი თქვენი იმენა რა. წესიერად ბიჭო. ხო არ ეხა ღირს გავაკიდო, მაგრამ მოკლედ ავუყვანთ ეს დრო 10,000 ლაიქზე, რომელიც ვიცი რომ ვერა ვარ, მაგრამ დააჭირეთ მაინც ლაიქ და subscribe ღილაკ. ქალბატონო, გადმოდი, ძირს, გადმოდი. ვაიმე რა დავარშავე, ჩემი მანქანა მეგონა. მოდი აქ, ძირს, თავისი მანქანა ეგონა ამას პოლიციის ნახე შენ? თქვენ დაკავებული ხართ პოლიციის მანქანაში ჩაჯდომისთვის, ნუ მაგისთვის ზოგადად არ იჭერენ, მაგრამ აშკარად განზრახვა ქონდა რომ მოეპარა ეს მანქანა და ორი წამი ძმა. ვაიმე, ჩემ მანქანაში ამერია. ქალბატონო, ფედერალური მანქანა გყავთ? აუ, სულ დამავიწყდა რა. დავაი, მობრძანეთ აგერ. დამბრძანეთ მანქანაში, არ მაინტერესებს თქვენ ყოველ შემთხვევაში, აჰა. არც ის არ, დაჟე მანქანაში აგერია, მაგრამ დრაივერ ლიცენზიც არ გაქვს. დაკავებული ხარ მოკლედ ნებისმიერ შემთხვევაში თქვენს მიერ ნათქვამი ყოველ სიტყვა შეიძლება სასამართლოზე თქვენს წინააღმდეგ იქნას გამოყენებული. კარგით რა. არ უნდა მაგას კარგია დაბრძანდით, ჩავკეტოთ ესე და ხო ის სუბურბანი წინა ვიდეოში მაგრად დამემტვრა და მერე ნუ კაროჩე რა, გარაჟში არის და დღეს ამ ფორდით გამოვედი და დღეს მოკლედ აღარ მინდა არავისთან არანაირი დაპირისპირება, ჩემთვის მინდა წყნარად ვიპატრულირო და აქედან შემიძლია ჩვეულებრივ შევიყვანო ეს? აბა ვნახოთ. By yourself არა, another cop რა თქმა უნდა ეხლა მე რო შევიყვანო შიგნით. ესეც ესე. წავედი ახლა მე ქალაქში დავუმყარე რა წესრიგი და რაღაც ეს პოლიციის ეპიზოდები ცოტა უნდა გავახურო ძმაო თორე. დავიღალე სულ ესე პროსტა პატრულირებით, მაგრამ ეხლა პროსტა არ იპატრულირო პოლიციის ეპიზოდში, ეგ ეს როგორ გინდა, ანუ პოლიციის ეპიზოდია და აქ რაღაცა ყოველთვის ხდება რაღაც, სადაც დაჭერები გვიწევს ვინმესი და არავინ არაფერს არ აშოვებს. ოპა, officer down. გაუქმდა უცბად გამოძახება. Officer down რას ნიშნავდა თო? აი, მეორე გამოძახება, სადღაც ნარკოტიკული საშუალებებია ნაპოვნი. ოპა, კაკრას მოვდივარ, ყველაზე მეტად რა თემაც მეზიზღება, მაგაზე მიშვები, მშვენიერი. ეს როგორ ჩავთო ბიჭო? ხმა რატო არ აქვს ჩემს მანქანას არ ვიცი, მაგრამ კაი ჯანდაბას მაგას მერე როგორღაც გავაზრებ, ამ როპორებს სადღაც ახლოს არის თან ეს გამოძახებაც და მანამდე პრინციპში როპორები არ გვჭირდება რა, ისეთი გამოძახებაც არ არის ხა, რომ ეგრევე მივიდეთ. გამატარეთ, შეაჩერეთ მოძრაობა. ჩემი ძმა გააჩერე ძმა მოძრაობა, სირენები არ მოქვს, მაგრამ სარკეში იყურე ბიჭო, იყურე, დაინახე რომ უკან ციმციმებით მოდის პოლიცია გამაგიჟებს ეს ხალხი და როგორც ჩანს ყვითლების ტერიტორიაზე არის რაღაც საშუალებები ნაპოვნი, რომელიც ცხოვრებაში ყველაზე მეტად მეზიზღება, ანუ აი მე არ ვიცი, არ ვილაპარაკე, მოდი მაგ თემაზე. აბუ შეაჩერე ერთ წამ მოძრაობა. აქ ვაგოსები არიან აგერ და წინ უნდა ხდებოდეს როგორც ჩანს რაღაც. სად რა არის ნაპოვნი აბა? აქ შევიდეთ, მაგრამ ესე შევალ შიგნით? აქ არის რამე? ესე შემოვედით. და всё, აი პოლიციის ოფიცერიც აგერ არის. ძალიან კაი, გამარჯობათ, ბატონო ოფიცერო, მითხარით აბა რა ხდება? აი ესა მოკლედ აი აგერ ადამიანმა დარეკა ეხლა რა და მე გაისაუბრეთ თუ შეიძლება მე არ მინდა მაგასთან საუბარი რა. კი ბატონო, აბა ერთ წამი გავესაუბრო. გამარჯობათ, პოლიციის ოფიცერი ამირანი, გთხოვთ მომახსენოთ რა ხდება მიმდინარე ტერიტორიაზე და რატო გამოგვიძახეთ? დიახ, მოკლედ მე გამოგიძახეთ რა. დიახ, აბა გისმენთ, მომახსენეთ რა ხდება. მოკლედ ჩემთვის მოდიოდი რა და უცბად რაღაცა შანდა დავინახე ძმაო, გავხსენი და რა ვსყიდო ძმაო, შიგნით ძმაო მაგარი მოსაწევი იდო ძმაო და კაროჩე რა ესე დავაგდე ეგრევე რა, არ ვიცი ვისი იყო ძმაო ეს და მიხედეთ რა ქალაქს რა ამბავია თუ ნახე ქუჩებში. ვახ, წუხორ ნამდვილად ეს ჩვენი შეცდომა არის რომ ესეთი რაღაცები ხდება ქუჩაში უნდა მოვაგვაროთ. აბა სად არის ეს ჩანთა? მაგრამ არა ძმაო, მესმის ყველაფერი, აი ეგერ არის, ეგერ იქ ეს ჩანთა რა. აქეთ ეს ჩანთა, აქეთ რა ჩანთა არის. ამაზე ბაზრობს? როგორც ჩანს ეხლა აქ რაღაცამ გაჭედა, მაგრამ ღადაობ რამ ხელა რაღაც უპოვია ტიპს. ეგ არის, ამოღებულია მოკლედ უფროსო ნივთმტკიცებულება. მოიტანე ეგ ჩვენთან ოფისში. აი ეს გამომძებელთან უნდა წავიღო? ბიჭო, მოიტანე მაგას გავანადგურებთ ჩვენ. დებილია მე ეს ჩვენი უფროსით. რას გაანადგურებთ უფროსო გამომძებელს უნდა მივუტანო? ბიჭო, გამომძებელმაც უნდა კაი, ბიჭო, მე გამომძებელთან ერთად გავანადგურებ კაცო, რა პრობლემაა? ბიჭო, რას გაანადგურებთ, ვერ გავიგე, ეს ხო უნდა მივიტანო რომ გამოვიზიონ ფაქტი. ბიჭო, გამოვიძიებთ კაცო მაგას. რო გავანადგურებთ, მერე მაგის მიხედვით მივხვდებით საიდან მოდის. კაროჩე რა, კარგით, კარგით. არ უნდა ეხლა მათზე მეტი ლაპარაკი, უფროსი როგორც გეუბნება ისე მოიქეცი. კარგით, კარგით, უფროსი, მოვიტან და გაანადგურეთ, როგორც გინდათ, რაც გინდათ ის ქენით. აი ეს ჩვენი განყოფილება რა, ნახე დავამტვრევ მანქანას. სანამ მე არ მოვალ აქ სათავეში, მანამდე ჩვენს რაიონს არაფერი არ ეშველება საერთოდ. აქ რა ხდება? აბა ერთი ამ კაცს ვკითხო აქ. მაგრამ ეს აქ მუშაობს უეჭველი. მეგობარო! გისმენთ ბატონო. თქვენ აქ მუშაობთ? დიახ, დიახ. მისმენთ, აქ ხშირად ხო არ ხედავთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც აქ არ მუშაობენ? რა ვიცი, მაო კი ეხა შენს ხედავ აგერ. ბიჭო, მე საპატრულო, ფუ, ჩემ მოვალეობას ვასრულებ, ანუ ისეთი ხალხი აქ არ შემოდის ამ ქუჩაზე, ხა აქ მატარებლის გარდა წესი და თქვენ გარდა არავინ არ უნდა შემოდიოდეს და ვინმე ისეთი რა, საეჭვო, ხო ხვდები ვიზეც გეუნები. რა ვიცი, მაო გეტუა ეხა არ იცი რა მოხდება აქ. კაი, კაი, მოკლედ რა. მიხედე ძმაო ქალაქს რა. თქვენ თუ არ თქვენ ფუ ჩვენ თუ არ ჩაუშვით მე თქვენ ვერ უნდა მოაგვაროთ პრობლემა. მოკლედ რა, ყველა შარზე და ჩხუბზე როგორ არის ბიჭო გადმოსული, გამაგიჟებენ ესენი, მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ გრაფიკები ძალიან მაგარი გვაქვს უკვე. აი ძალიან ჩვეულებრივ GTA-სთან ერთი 10,000 ჯერ მაგარი გრაფიკები აყენია და ეს ნამდვილად იმსახურებს დაფასებას და გამოწერას. აქეთ რა ხდება? არაფერი. აქეთაც გეტოზე არაფერი და რა ხდება? ველოსიპედი გარბის. აა, დაიჭირეს, всё. მაგარია, მე გვიან რატომ მოდის ეს გამოძახებები არ ვიცი. აქეთ ეს მექსიკელები ამათთან ხო აზრი არ აქვს არაფერს, ეხლა მარტო რო გადავიდეთ დამიშვებენ უეჭველი. ოე ბიჭო! მოდი აბა ერთი აქა. ნახე, ნახე, დაიწყეს მოძახებები. კარგი, ხო ხართ ღირსები ხა გადაგიაროთ რა. დავაი მოусვი ბიჭო ჩვენი ქუჩიდან, მომიდო მაგ კონტროლი. აუ, თქვენ თუ არ დაგარეიდოთ ერთ დღეს განახებთ რა. დამიჭირეს აქ ეხლა მარტო და მიდი, წავიდა წამოძახილები. ოპა, სადღაც აგერ ვიღაცას მისდევენ, ოკეი, დავკრუგოთ. ვერ ჩავრთავ ამას? ბიჭო, რატო არ ერთვება ჩემი სირენები, არ ვიცი, მაგრამ ჯანდაბას გამოვიძახოთ ეხლა air support-ი, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ აუ, კიდე ამ ქუჩაზე მომიწია შემოსვლა. რო რამე და ჩვენ რაღაც შევყომდეთ, არ დავკარგოთ კვალი. სად გადის? აა, ამ ქუჩაზე არის როგორც. შეიძლება ვაფშე ის ტიპი დაიჭერეს, ვინც იქ ეს ნარკოტიკული საშუალებები დადო. და მაგას მისდევს ეხლა პოლიცია. აუ, აუ, ძმა, უკაცრავო თვალებში ვერ ვიყურები და კაი, ვხედავ, ვხედავ, ვხედავ. მოვიდა, ჯიპით არიან. მოდი აქ. ვახ, ჩემი დამარტყა. გააჩერე ძმა მანქანა, გააჩერე, თორე გესროლე. შედი, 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 შედი. ეგ არის, всё. მიღადავებით ეხა გაჭედა ამ პატრონო მაინც და მაინც რა. არა, არა. ჩვენი პოლიციის მოდი უბერავს და ხვალ გავაგრძელებ გადაღებას, თორე ეს ეხლა გამაფრეინებს. ამიტომ დავალქოთ და გამოვიწერეთ არხი, ცოტა ძალიან პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ რა ვქნა, სხვანაირად შეუძლებელია.